ფილმის გადაღება რომ დამთავრდა სტადიონზე სუფრა გაუშალეს. ბევრი KPS იმღერეს, ღვინო დალიეს, ერთმანეთი აქეს, დალოცეს, მადლობა მოუხადეს მსახიობებს, რეჟისორს, ყველას, ვინც მათი უსაყვარლესი ზურა კაფიანიძე ჩამოიყვანა ამ სოფელში. რაჭველებზე ფილმი გადაიღეს. მეტი აბა ახლა რა უნდა ეხნათ. თვითონ ზურასთან იცით, მე სახლში სოფელში ვარ ნამყოფი. ძალიან კოლორიტული მშობლები ყავდა ისინი. დიდები იყვნენ, ჯანით სავსე. ყველაფერი იყო ისე დიდი იყო მათ სახლში. თვითონ სახლის დიდი იყო რაღაცნაირად. აი ეზოში ქვის მაგიდა იყო ისე, რამხელა იყო ისე. ერთი 20 კაცი დაждდებოდა გარშემო. ქვის ისინი აი ლოდებივით ასე ვთქვათ დასაჯდომები ქონდა იმას ყველაფერ. მე საზგებდით, ტუალეტის უზარმაზარი ქონდათ. აი ძალიან სასაცილოები იყო ყველანი ეგენი და ძალიან საყვარლები რა. აბა მარკოზა. ერთი ეს მითხარი, რა სიზამ ტყეში დათვირო შეგხვდეს. აქედან თუ იქიდან? შანსეს არ მნიშვნელოა. იქიდან. თომს ვესრი შეგასო. რომელ თომს? სანადირო თომს, ტულკას. თოფი თუ არ აგაქვს? ო, ნაჯახი ჩავარდ ყამში თავში. ნაჯახი თუ არ გექნა? ნაჯახიც არა მაქა. ფიცალზე წამოვაგე. ფიცალის თუ არ დაგირჩა? მაშინ ხანჯალ შავცემში გულში. ხანჯალით თუ სახში დაგჭა? ჰა, სახში დამჭა. ო, არ წამამიღია? ო, ავტომობილია. მაშინ გავიქცევი, აბარ ავხნა. როგორ გაასწრო? ხეზე აუძრები. ხე თუ არ არის ახლო მახლო? რა ლაით გავიჭერ არ არის. შენ არიცი თუ არა არის ასეთი ტყეები, უხეო. გვერო, თქვენ შემიძლია დაწევები ხარ თუ დათვის კაცო. ამაღი იყო რაჭით და რაჭველებით. პატარა სოფელი კი ამაღი იყო ამ დევით ვაშკაცი. ასეთი ადამიანი მჭირდებოდა მე ფილმისთვის მიხა. უნდა ყოფილიყო გლეხი, ჯანით სავსე, იუმორით სავსე, შეუშინებელი ადამიანი, დაუმორჩილებელი ადამიანი ეს ყველაფერი. იცით მე, როდესაც უკვე მიხა გადავიღეთ ჩვენ და აი მოვნახეთ და ზურა კაფეინზე ვიპოვეთ ჩვენ. ჩამოვიყვანეთ ქუთაისის თეატრში იყო მაშინ. იმის შემდეგ სხვა შორის თეატრში აღარც უმუშავია, სულ კინოში იყო ხო. აი მაშინ როდესაც ფილმი გამოვიდა, ანდრეი ტარკოვსკიმ დაწერა რეცენზია იყო მოკლემეტრაჟიან ქართულ ფილმებზე და თქვა რომ აი თითქოს ქართული ზღაპრიდან და ქართული ასე ვთქვათ პორტრეტებიდან გადმოსული გმირი იყო და მართლა ზურას ეს ის ჰქონდა. ძალიან ძალიან ქართველი იყო რა თუ შეიძლება ასე ვთქვათ. ჰევო! სახმობა ხომ არ მიგიწია? თქვენს ამობე ხო? უნიჭიერესი ადამიანი იყო, იცით? მასთან სიამოვნება იყო მუშაობა, იმიტომ რომ ყველანაირი, ყველა ჟანრის ასე ვთქვათ, ათვისება შეეძლო. აი რომ გავიხსენოთ ჩვენ მისი ფილმები არა? აი წარმოიდგინეთ, აი ამის შემდეგ ლონდრეში ითამაშა. ეს კომედია არის უკვე. ძალიან ისეთი კოლორიტული ქართული ვთქვათ, გარკვეული კუთხის წარმომადგენელი იყო.
ხევსურული ბალადა შოთა მანაგაძის ფილმში იქაც თავის სიმღერებით ფანდურზე დაკვრით და ყველაფრით ასეთ ყველაფერი ეს ეხერხებოდა ბოლი მიჭირავშანზე და როგორც მიმიწოს წერზე და შევდა იგო მაგებინა შენ რა გული გაგჩემზე და კერჩი ორი გულმი დეს ერთი წინსერჩი დარია შენთვის და შავყრი ღრუბლებს და სხვას გავუვიმნებ დარია ქალავ სულთანზინ მიდგეხარ ღვიძინსია და დილშია აიმალება ხოხობი შენი ფოზარვის ჭრილშია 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 შენი ფოზარვის ჭრილშია ერთხელ ავტობუსით მივდიოდით მოვდიოდით გადაღებიდან ღამე იყო ნელა მიდიოდა ავტობუსი და ზურამ თქვა რომ რა არისო ესე ნელა მიდისო აბა ჩქარაო მაშინ შენ გაასწარეთო გავასწრებო თქვა როგორ გაასწრებ კაცო მანქანას გა ჩამოვიდა და არ გაგვასრო. ჩვენზე წინ გარბოდა ესე იგი, ჩვენ ვეწეოდი. მართალია, სოფლის გზა იყო და ძნელი იყო სიარული. აი ესეთი მოულოდნელი კაცი იყო. საყვარელი კაცი ძალიან. არაჩვეულებრივად ტკბილი ადამიანი იყო. ძალიან უყვარდა მეგობრები. ეს მეგობრობა იცოდა. ყველა ძალიან დაგვაგალდა ეს არაჩვეულებრივი პიროვნება. დოღრიალას ვეძახდით 17 სახელაჩვენ. ესეთი მხიარული, კაი განწყობილებას დაგაყენებდა ყოველთვის. მასთან ურთიერთობა იყო ძალიან დიდი სიამოვნება და ბედნიერება. და როგორც მსახიობი იყო, ნუ ბრწყინვალე მსახიობი იყო. საოცარი, აი დაბადებულიყო კინოსთვის. ყველა ზგავსოს მის არაჩვეულებრივად შესრულებული როლები. კიდე არაერთ ფილმში მიუღია მონაწილეობა მთავარ როლებში და მეც ხონდა პატივი მასთან ურთიერთობის მეგობრები ვიყავით, მაგრამ მე გულისხმობ შემოქმედების. მინდა გავიხსენო ერთი ეპიზოდი ჩვენი მასთან ურთიერთობის ვიღებდით კინო ფილმი იყო ტელეფილმი უფრო სწორედ ნოველების სახით რეზოისაზე გადაიღო წკიპურტები ხომ არ გეწყინა სამთებელა რომ წაგართე როგორ გიგადრებათ? რას ბრძანებ? მე მას სპეციალურად ვინახავდი იქნებ იმეს მოეწონოს მეთქი უნდა იყოს სცენა ძალიან მაგარი შემატყობის. მირტყავს ეს ზურაბა, მეგობრები ვარ და ხო არ ვცემს მართლა და არა უკმა ყოფილი ვარ ის, ორი 12 დუბლი გადაიღო და არა ნამდვილად უნდა ეს მაგრამდე წემო. არ გამოვა ეგრეთ ჩანსო რო არ არის ყალბიაო ეგაო და გაბრეზდა ხოლმე ზურა და არა ჩემ ძმაგას მომაცემინებ არ მიდარ თქვენი ფული მიდარ თქვენი ფილმები და გავანებე თავი და წავიდა და აქო ქათავის მაგრამ მიდის ფილში და გამოედიდეთ ყველა ყველაზე მეც მე ვეხვეწებოდი ცემე მეთქი რა მოიშოროთ სცენა მეთქი რა სიკერება იყო აა ცემო კარგია და მართლა მაგრამ ცემა დილით ვეღარ ვტკები ისე ვარ დალეწილი ეკნები და ეს შამტრეული მაგ საშიერი და მტკივილები ავდექი მივლასლასი როგორც იქნა და ურეკა რეზოს რეზოს რეზო რო თუ გამჟღავენ მეთქი ეს ფილმი აი ყველაფერი გამჟღავენ რაც გადაიღეს ყველა პერიოდა გადასარევი ფილმი გამოდის რა ლეო
ისეთი კაი ფილმი გამოდის, რაი ნახავ შემე რო. ოღონდა ეს ცემის სცენაო გაკაცრული იყო თურმე თავიდან ბოლომდე ფირიო და უნ თავიდან უნდა გადაიღოთ. და აუ, აი შეობე. და ასე რომ მეორეც მომიწია ფსერის გადაღება კიდე და ორჯერ უფრო მეტად ფსება მეორეც. უკვე რეპეტიცია გავლილი ჰქონდა ამის. ესეთი სიტუაცია იყო. და ყველას მის გამოჩენაზე ღიმილნარევი სახეებით ადგილს უთმობდნენ. მისი გაბრაზების ეშინოდათ. ჯერი ხმა ქონდა რომ დაიბუხუნებდა, თელ არემარეს აზანზარებდა. ნიჭიერი იყო, ძალიან ნიჭიერი. ყველა ცდილობ ღორებო, ძაღლიყოს თქვენი მწურისათა. დარლასამ შეეწირები, ვით ძაღლი პატრონს ღირსადა. ყველა ცდილობ ღორებო, ძაღლიყოს თქვენი მწურისათა. როგორ არ დრკება ურჯულო, როგორ არ იქმეც ხმასაო. ლამის რომ არ შეეწიროს, ერთი უყურე ძაღსაო. დარლასამ შეეწირები, ვით ძაღლი პატრონს ღირსადა. ყველა ცდილობ ღორებო, ძაღლიყოს თქვენი მწურისათა. თავისი განსაკუთრებული ადგილი ჰქონდა ქართულ კინემატოგრაფში. რაღაცნაირად ისეთ ნამდვილი ქართველი ვაჟკაცის სიმბოლო იყო თითქოს. რაღაცნაირად ისეთ სინდისიც კი ასე ვიტყოდი ქართული კინოსი. და ხა გარდა ამისა შემდეგ უკვე საბედნიეროდ მომიწია მასთან მუშაობა რამდენიმე ფილმზე. ეს რა თქმა უნდა ჩემთვის წარმოიდგინეთ ახლა როგორი სიხარული იყო, როდესაც შენი ბავშვობის დროინდელ ასე ვთქვათ, ეხა დღეს ეძახიან ხოლმე ხატებას, თუ როგორი რაღაც მამდაგვარად ეძახიან და რო აღმოჩნდები მის გვერდით კამერის წინ. ორ ფილმში ვიმუშავეთ ერთად, ხა ისეთ უშუალო პარტნიორი ჩემი ფილმებში არ ყოფილა. ეს იყო ჩემი მეუღლის გია მატარაძის ფილმები, ყველაზე სტრაფები მსოფლიოში, სადაც ის ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობდა და ნუ მართლაც იქაც ჩვეული რაღაც საოცარი ვაჟკაცობა, იუმორით გაჯერებული, კარგი არტისტი იყო, მეყოთ მე ვიტყოდი და ძალიან კარგი პროფესიონალი. განისმინეთ თქვენი ჯირიმა. გამეხმარეთ. ასე როგორ გამოყო თავის სოფელ ქვეყანაში. ერთი ეს ჩოხის კალთა გამიხრიტეთ წვით. წყებსაც შევაშინებ და სახლშიც თავს გავიმართლებ, შევეწინა აღმდე გეკეთქვა. მესროლე შენი ჯირი. მესროლე? ერთ უნდა კიდე მესროლე. მეიდი შენ წარეკე. ახლა აქით ამერცე. გეყოფილიყო, დაბრად გატენო უნდა. დიდხან უნდა გატენა. დიდხან უნდა, დიდხან. ო, დიდხან. აი ამ დრე დასგიჭირე ახლა. რას? აი, გატენ ხელი. ხელი შევირო მეტ კიდევ. აი. ძალიან ადვილი იყო ბატონ ზურაბთან მუშაობა, იმიტომ რომ ის იყო იმდენად, როგორ გითხრა, იმდენად ბუნებრივი თავისი ნიჭიდან და თამაშის მანერიდან, რომ არ შეიძლებოდა რაღაცას რო კადრში შეგეკითხებოდა, არ გეპასუხა შენს ბუნებრივად, იმიტომ რომ ახლა ვერ ითამაშებდი იმასთან გეროიკულ რომანტიკულ რაღაცა პიესებს, ხო? ის ისე მყარად იდგა მიწაზე და ისე მაგრათი, აი მას მაგალითად შემიძლია დაუძახო ახლა დღევანდელი გადმოსაი მიწიერი კაცი. კაცი რომელიც ძალიან უხდებოდა თბილისსაც, სოფელსაც, ქალაქსაც. შენი ტოლები კი არა ვარ, ცილო დაგვაწე ხო? და დაჭექი შენა ეს მეორე პაპა. ახლა მე სამე მოვიყვანო. არ დაგვანგრია რა. ხაიდან გაჩამდილა უკენიაზე და რა? აი ჩარა ჩარა. მე ქიჩონას კარგად სამო. ეს არის ამავე კომისი. არის აუ ვინო ვარ. ზაში თანდათან დავლებ. ინსპექტორებს გეშინია. აქი ხარ თუ ინსპექტორები. ისე ჩავარო რომა. ხალხო ხილი დარგაცივდეთ.
ზემო ხარია კაცო ამოდი ზემო ახლა თავი დანებ გადი ახლებში შედი ნუმარ ახლა ხარი სოფეთში დავიბადე, სოფეთში გავიზარდე და იქიდან მიიწყება ჩემი მახსოვრება. ისეთი სუფთა იყო სამყარო ირგვლივ, როგორც წყარო, როგორც ყვავილები, როგორც კაწარკუწურა, კოჩევარდას რეძახით, რაჭაშენძახით, კაწარკუწურა, ვინმე რა ლამაზი ერე შეკდა ზუსტად კაწარკუწურა. გამიგე? აი ესეთი ბუნება, ესეთი სუფთა იყო. გამიგე, რომ ეს სუფთავე ჩამოყვა. Da mere meore she iqo chamjedari chem sulshi ro vegar tsertma rangma vegar gamipuja verts shejadjgaribulma situatsiema nu akhla kinoshits teatrshits vegar sheekhven o ek saotsari katsia da ghimili yeitsqeba qovel adamians vaksakhelu da gvaris khsenobaze mito zorba didi aracheulebrivat moqvaneli katsi mosuli ragatsa პირველი გამოჩენა ზურიკოს იყო ფანტასტიკური ქართულ ფილმში. თავის ადგილი დაიმკვიდრა, კაცო, იმიტომ რომ სრულიად განსხვავებული ვინმე, სრულიად ახოვანი ვაჟკაცი კაცი შემოვიდა თავის რაჭულით, ტონალობებით, რაღაცებით, ახლა მე ცოტა კილოკავიც რაჭული ახლა რაღაცა როხროხა, ხო? Да, ძალიან გარე ახალისა ქართული კინემატოგრაფი. მე პირადად ხო ჭიქის მაგაცები ვიყავით. მიდი დალი. დალიე. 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 ადგილები მქონდა სადაც დავდიოდით, ეხლა კინოსტუდიიდან რო გამოდიოდი მარჯვნივ იყო მაგის სახლი, იქ ხატვარი ცხოვრობდა ერთი გევი კასრაძე და იქ მოვდიოდი თხომე და სულ მივყავდი სახლში. ხო მეთქე კარებს თუ კეტავ მეთქი ღამე, ხო იმიტომ რომ ვეუნებოდი რომ შენ უშიშ არ ხარ, მაგარ მოდი ხელი გადაგიჭიო. გიჟდებოდა რატომ უნდა გადამიწიო, კი არ მეუნებოდა ვის გადავწევ. არა, მეუნებოდა რატომ უნდა გადამიწიო, ხო ეს საოცრება რა. ლოგიკა სვანაირი აბსოლუტურად. გახსნის აბეზიანა იმ მონასტრის საქმეს, ამა იქ გვერდში მოისვამს და იქენებიან მხიარულად არ. ბრილიან. გარგლიტოლა. ჩერმიტოლა ბრილიანი, გარგლიტოლა ბრილიანი, გარგლიტოლა ჩერამი. რაო, რატამი, რატამიო, ა? რომ შეუთოლოთ იმ კაცს, აღარ არის ის დასტური ძიან ქვეყნან და გარდაიცვალაო? მერე სურამელი იაკოფასთან გამაგზავნეს. იაკოფას საჩობელაზე სულ ჩამოკიდო კაპიკის მომცემი არ არის და მაინც გახდეს ამ საქმეს აბეზიანა იყო. ისიც მომკვდარად ხო? სურამელი იაკოფას მომკვდარად ხო? ეხლა შენი გულისთვის ნახევარ საქართველოს ამოწყიტავ, აი. სურა იყო რაჭის მოვლენა, გივი იყო კახური მოვლენა და ერთხელ ვიხუმრე რომ იმას გივის უთხარი რომ გივი მეთქი ერეკლეს ძეგლს აგრევენ თქო და რატო გივი მკითხე შე რო არ აგავს იმითო თქო ესე იგი ზურა ქაფიანიძე სვაიგივებდი მე რაჭველ კაცში აი როგორი უნდა ყოფილიყო რაჭველი კაცი ჩემ წარმოდგენაში აი დაინახე ზურა ქაფიანიძე მასთან ისაუბრე მასთან იქეიფე მასთან ერთი ჭიქა ღვინო დალიე და მიხვდები რომ აი რაჭველი კაცი თავისი სიკეთით, თავისი დიდი ზნეობით, თავისი მამულიშვილობით აი ზურა ქაფიანიძე რაც იყო. კატო, თუ გინდა პირველი გოგო იყოს. არავისი ადგილი არ დაუკავებია. თავისი იყო, რაც იყო. აბა სხვავენი თამაშებდა მიხას და ჯეირანაშვილს. ვინ გადმოდგებოდა აივანზე, ფეოლაში, ვიოლინოთი ხელში. ეს იგი
პატარა გოგო. არა ფია? ნუნუ. მაგინ უკრავს? პესიკი, ჩემი ძმა. პესიკი. პესიკი. იპოლიტე ხვიჩიას მოფერება უყვარდა ძალიან. ერთხელ ისე მაგრად ჩაეკრა გულში, რომ აღმოჩნდა რამოდენიმე ნეკნი გაუბზარა. მე ამაზე იცინოდა. იპო, მოდი გულში ჩაგიხუტო. იპოლიტე კი კიოდა. არ მომეკარავთ, თორე დანას დაგარტყაო. სიცხლი დაინახა. აბა შეჭამ. კურმანი კი მახსოვ სულ ადრე შემხვდა უწერაში კურნავდობდი რა წყლის სხვა დავიწყე უწერაში რაღაც გამომიცენა და იქ დამოდგა თავზე ხო ახლა გამოდგებოდა ის წყლის მაგრამ როცა ალექსანდრიული იყო გვერდზე ღვინო და რაღაცები რომ მომკიდებდა მტორებს ასე მხარზე და გამიყვანდა ხო, არაჩვეულებრივი ურთიერთობა ხალხთან. და თქვენ წარმოიდგენთ, მოკრძალებული კაცი იყო. არ იყო ახლა ეს რაღაც, ხო იცი? ხო, ეს ქალაქელებმა რომ ვიცით რაღაც, ფამილიარული და რაღაცა ბრეკი და ჟარგონები და ხო რაღაცა მაზალო ხო ეს სპეციალური სიტყვა მაზალო. ხო, ეს ეგეთი რამეები არის მუდა. რაო? მაზალო ვინმე? რაშובה? ვერ ხდებოდა მაზალურა, ხო? იმიტომ რომ ნამდვილი ქართველი პროვინციელი კაცი, რომელიც ჯამრთელი აზრით, კონებით და წნარი მშვიდი. ახლა რაჭველებს სიმშვიდე უნდა კიდე? ხო, მიამატე ახლა სიმშვიდე და ქვეშენი ჯირი მე და გათავდა ცხოვრება ბატონო, ხო? მარკო, გამარჯობა. ოი, ჩემი ცოდი ცოცხა. ოი. გადაგემართა მარკოზა. სენედათ არ მევიწექი ბიჭო, რამდენჯერ წამეძინა, იმდენჯერ გადმოვარდი. მერე გაგეცვანა ვინმესთვის ადგილი შეგასო. ვისთვის გამეცვალა არავინ არ იყო მატარებელში და რაღაცნაირი ადამიანი იყო ძალიან თბილი აბსოლუტურად არ ქონდა ეს რაღაც განდიდების მანია რა ძალიან ხშირად მსახიობებს აქვთ ხოლმე მიხვდათ იმისა რომ ამდენ ფილმში და ესეთ ფილმებში და ესეთი ნათამაშები როლები ქონდა მთავარი როლები თუ მეორე ხარისხოვანი როლები და იყო ძალიან რაღაცა თბილი და თითქოს მის ფრთის ქვეშ დაცულად იგრძნობდი თავს ერგო თაფლო ბუზები ეგერემ ხოდენ მაშინა ქალები. ი ღმერთო, შენ როგორ გაუსმე? ჩაქვავე მაინცა. ერა ჩენ გიწევლი ვარ. იქიდანა ერთი მაინც რომ მომსლოდა, ახლა ჩემი ძვალიც აღარ იქნებოდა. დაყენდი. თავს ძალას რაღაც ატან, ხო ხედავ შენი წევლა არა შენი. ბავშვი კი არ იყო, გულუბრყვილო იყო. სულ არ იყო ბავშვი. გულუბრყვილო იყო. ხო, ეს ნაივი კონდა. კონდა და ახლა ვიჩიჩიკაც რო მიუკაკუნებდით, მე რეიწებდა ფილოსოფიას. და ვერ ვიტყვიროთ ახლა თავიდან რაღაც ფილოსოფიური ისეი კონდა კრედოები და ასე შემდეგ. ჩეულებრივი. მაგრამ ეს კალაკი ხო იცი ყველას მოარჯულებს და სხვანაირად გაგტის. კაც თავის ქმედებებით, ურთიერთობებით, ახლა ადამიანებთან რაღაც რუღაცა უცებ მეცნიერად მომევლინა კაცო ზურიკო კაფიანი და გავგიჟდე. რას აგვირებ რამდენიმე ხნის შემდეგ, მაგრამ მომიტანა ბატონო შუმერული კვლევები შუმერებზე. ხო, ასოთა გარნიტური სიტყვათა რა ქვია ახსნა განმარტება
რომ სვანურთან არის ეს შუმერული ახლოს, რომ ბევრი ქართული სიტყვა შუმერულია და ძალიან სერიოზულ რაღაცებს შეებოდინა რა. ხო, იქამდე რომ მემყავდა მეგობარი, რამაც პატარიზე ცნობილი მეცნიერი, ნუ თამაზ გამყრელი და ხო, არიან ბევრი ხალხი იყო კაცო ესე ამ საქმით დაინტერესებული. და იმა ბოიმაში ჩაჯდა პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად დაიწყო ამაზე მუშაობა. ხო, მე ბოშო გავყევი სტრიქონს, გავყევი სტრიქონს, ხო კაინო თქომია. ოდე რო გაყვა სადღაც მივიდა ეთყობა ახლა სურიკო. ანაი ჯანმა ვდელება ზოგივარა ჯანმა ვდელება ზოგივარა ოიდაი ჯანმა ვდელება ზოგივარა შუმერებზეც გვესაუბრა და ისეთი საქართველო შეგვაყვარა, როგორც თავად უყვარდა. ვებერთელა სურაკაპიანიძე.